მედიის როლი. Რა როლი გააჩნია მედიას? პირველ რიგში მედიის როლი გახლავთ ის, რომ მან ინფორმაცია მიაწოდოს საზოგადოებას. საზოგადოების ინფორმირება, სწორად ინფორმირება, სწორედ ამას უნდა ემსახურებოდეს მედია საშუალებები. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში მართლა ძალიან ბევრია სხვადასხვა მედია. დღესთან 21 საუკუნეა, ციფრული მედია, ციფრული ეპოქა შემოვიდა, დამკვიდრდა და ნებისმიერ შეუძლია რაღაც გახდეს ინფორმაციის მიმწოდებელი, გადამტანი. ძალიან ხშირად ამას ფოთელი ახალგაზრდებიც მიმართავენ და ინფორმაციებს დებენ, გააქვთ როგორც თავიანთ სივრცეში, ისე გადის სხვა ადამიანების სოციალურ ქსელებში მიდის ინფორმაცია. თავი ისა, რომ როგორი დოზით, რამდენად ხარისხიანია ეს ინფორმაცია, რამდენად მას გადამოწმებაც უნდა, რომ არ იყოს რაღაც იმის შემცველი, საფრთხის შემცველი ინფორმაცია, არასწორი არ იყოს ეს ინფორმაცია. და დანარჩენ მხრივ არის საზოგადოების სწორად ინფორმაცია, ეს არის მედიის როლი. გარდა ამისა, მედია არასამთავრობო ორგანიზაციებიც და მედიას მხარში უნდა ამოუდგეს ადამიანებს, რომ მათი აზრი რაც შეიძლება იქნეს უკეთ გაჟღერებული და მიტანილი საზოგადოების ფართო მასებისათვის მიწოდებული. ეს არის სწორედ მედიის როლი. და ნებისმიერი მედიას შეუძლია გააღვივოს, ააგოროს, ასე ჩვენ რო ვიტყვით, ისე ააგოროს ნებისმიერი პრობლემის ირგვლივ რაღაც მოქმედებები, მაგრამ ამავდროულად დროული ჩარევით შეიძლება პრევენციაც მოხდეს კონკრეტული გამოწვევის, კონკრეტული პრობლემის. აი ეს არის მედიის როლი, რომ რაც შეიძლება ინფორმაცია მეტი მივიდეს და მეტი სწორად მივიდეს ინფორმაცია.